Lime Street da bi samo ke salmebit, მეტნიერ დღეს გისურვებთ. ჩვენ ვიდივართ ეველიკუნას ბაღში, რომ წამოვიღოთ ეველიკუნას ნივთები. ხაევე. ზურა ხთოვანებულია ეტლიც. პირველად დატესტა. ეხა ძალიან მანევრირებადი არა? ბაღში არაფერ დედა, მივალთ და შენ ნივთებს წამოვიღებთ, რაც არის იქ შენ. პეპკოში არა დედა. გეკბები აქ დაწყობილი ქალბატონს. დავენახე როგორი ლამაზი ხარ. გამეპრანჭე. ციცინათელა. ძალიან მაგარი არა? ჩვენ რაცა ვყიდოლავდით მაგ ფირმას საერთოდ არ იყო, მე მგონი შემოსული მასში. ათენში. ყოველ შემთხვევაში მაგ პერიოდში ანუ არ იყო რა, არ გვინახავ საერთოდ. იცი რა ეს ფირმა საბერძნეთში მყოფ ტოლვილებთა ბანაკები რო არის. გადმოსულები რო არიან. ხო. ხო დე. ტოლვილებთა ბანაკები რო არის სიხარულო. მათთან მიაქვთ ხო როგორც ჰუმანიტარული დახმარება, ეტლები და მსგავსი რაღაცეები. აი, იმიტომ რომ ამ ფირმას აქვს სხვადასხვა აქსესუარები კიდე დამატებით ეტლისთვის. ძალიან მომწონს. კაი არ გადამრი. მერთო ჩემო. არა დედა. ვიყავით ბაღში, დავემშვიდობეთ მასწავლებლებს. ბავშვე. სამ მასწავლებელს ჩაეხუტე, გამოგვეტანეს ჩანთა, სადაც არის ფურცელი, სადაც საწერია, რომ გილოცოთ რომ დაამთავრეთ და ჰაი და ჰუი. ხოდა ეველინას ნივთები კიდე აი რასაც აკეთებდნენ მთელ წლის მანძილზე. თავისი ხელით გაკეთებული რაღაცეები ჩაუდეს ევეკოს და ევეკოს სურათებიც უნდა იყოს სიხარულო მანდ. მაშო გადაუღეთ ბაღის ისინი რომ რჩევავსეთ. ცოტა იყოს ემოციური, იყო ისე სიმართლე რომ გითხრათ. ხო, გული. ზურამაც ეგ აღნიშნა, რომ ზურამაც ეგ თქვა რაღაცეებს გული დასაწყვეტია. ხა ევე კიდე იმდენად ვერი აზრებს, რომ ბაღში აღარ მოხვალ დედა. ვიციო, ბაღი დაამთავრე. შე სკოლაში წამ. სკოლაში წამ. ახალი ბავშვები, ახალი გარემო. იანიც დორინა არა დედა, დორინა არ იქნება. შემოგელე შენ. სპიროც ბაღში იქნება. ხო, სპირო პატარაზეა თქო. პატარა ევენინას. ესეთი ამბები გვაქვს. ეხა მე სამსახურში მივდივარ. ხო და მე რომ მერე რომ მივალ სახში, სამსახურიდან ნახავ რა. რა ნივთები აქვს ეველიკუნას მის ჩანთაში. ხო დე? მე დედა მახვედრებს მას რო ჩალაგებს და ამოყრის და ანგრეულს არ დამახვედრებს. კუწკუწა. როგორ ჩაგეხუტნენ შენ? ალამაზი კაბაცვიაო ეველინასო. შემოსი ცოცხლე. სადი დაირეკა. გავიქცეთ. ჩემი დიდი გოგო. ცხოვრების ახალი ეტაპი იწყება სექტემბრიდან. სექტემბერში წახვალ სკოლაში. შოგელი. კარგად. ჩემმა მეუღლემ თმაო ესე ძალიანო გიხდებაო.
სურა. ნა, იც კომპლიმენტის თქვა, როგორ არის ეს მე? ეს ერთიანად აღნიშნოს რაღაც რო გაცვიათ, სათვალეცო, ეს სათვალე უფრო გიხდება ვიდრე მეორეო. ხოდა რაღაცნაირად ამაღლებულ ხასიათზე მივდივარ ახლა სამსახურში. ყველა მანდილოსან სიამოვნებს, კომპლიმენტი მით უმეტეს საყვარელი მამაკაცისგან ჩემი აზრით. არა, მეუბნება. მაგრამ ისეთ დროს გეუბნება, როცა არ ელოდები საერთოდ. და ეგ უფრო ის არის, რა ქვია, სასიამო. ვაიდე და დავედი ახლა, კომპლიმენტი კი არა, ვაიმე რამდენი საქმება აქვს სამსახურში. Let's go. Ella. Ella. Უსაბაძის ფელა. უში და უფრო მეტად ცხელა მემგონი. სახში მივდივარ, უბრალოდ ჯერ და მარკეტში გავია რომ კრემყველი მაქვს საყიდელი. ხო და მე წავა სახში. როგორც შეგვიძლია 3-4 ჯერ ველაპარაკე უკვე. დედა, მიყარხარ დედა. დედა, როდის მოყვარ? ორი მავნე მყავს სახში. აჰო, გამასწრავ და ბუსმა. ავტობუს მიუსწარე სირბილ-სირბილით. გადავირბინე და მე მივასწარი გაჩერებაზე. ხო და რომ მივდიოდი მარკეტისკენ უკვე ზურა, გოგოებსა ნაყინი უნდათო და ნაყინი გამოვუყოლე და მე კიდე დამირეკეს, რატო თაგაგვიან დავგილოდებიან. არ და მე შეკვეთაზე დამირეკეს. და თან შეკვეთის თაობაზე ვსაუბრობ, მაგტო შემაგვიანდა და ერთ სულმაქ როც მე სახშო მიუდანო ნაყინი. გამოიძინეს ჩემმა ციცინათელებმა. ნაყინი როგორ მოგეწონა დედიკომ რომ მოგიტანა? კარგი. კარგი ხო? კიდე გინდა? უშიში მოგე. დანუნი, როგორ გეძინა? დანიელა სერიოზული გოგოა. დანანა, დანანა, დანი დუნი, დანანა. გოგო. დანი. დანი მიყვა. გვემალება დანი დუნი გვემალეო. გაგვეპრანჭ ერთი დედა. შიში მოგელი მაგ თითუნებში და მოკლედ მივდივართ სკლავენიჩი, რაღაც ინგრედიენტები მაქვს საყიდელი და თან არის 9:25 წუთი და უნდა მოვასწროთ, რადგან ცხრაზე მარკეტი იკეთება, ხო? მამიკო წავიდა უკვე სამსახურში. გოგოები იყვნენ ჩემთან მოსულები, წაიღეს მოჩი. მე როგორ გალამაზე ეს ყავილების სალონი და ნახე. ნახე როგორ რემონტი გააკეთეს და შეიცვალა. აკაურო. ხო, კაქტუსი და ხო და წავედით მოკლედ სკლავენიჩი. ხუნძლე მოკლედ ნაძვის ხესავით ვიყიდე რაღაცები და ჩვენც გამოვედით და სუპერმარკეტი დაკეტეს. მოკლედ ესე ციკოზე ავიხუნძლე მოკლედ რაღაცებით. და მივდივართ სახლში და ცხელა. ჩვენც გამოვედით და სუპერმარკეტი დაკეტეს. ესე ბოლო წუთებში მივუსწარით, ხო ევე? მოდი ჩემთან. მოკიდა ეტლს ხელი? მადლობა დედა. მეც მიყვარ. ეტლს მოკიდა ხელი და გზაზე გადავიდეთ. ესეთი ამბები წავედით ახლა სახლში. იოგურტი უნდათ გოგოებს. დაწვენ. რა თქმა უნდა. მიმიტომ ძალიან ცხელა. ამდენი. გვიან ძალიან ცხელა.